Mogę sanebi. Trebande video si gachunet tu rogor et teba ugemrielnesi sa goma nam chari paska. Si. Pirmal rikshi rasatsa etrebt et mesamech ჭიქა, ყავის ჭიქა კონიაკს ურევთ, კოზის წვერით მიხაკს, დარიჩინს, ილს და კარდამონის. შემდეგ თბილ რძეში, 350 გრამ თბილ რძეში ურევთ ერთ სუფრის კოს საფუარს. და 300 გრამ ქვილს. Ვიღებთ არაჟნის კონსისტენციის მასას. თავზე დავაფარებთ ტილოს და დავდგამთ თბილ ადგილას და დავალოდებით 9 საათი აფუებას. სამცალ კვერცხს და ორ ჭიქა შაქარს ამოვიყვანთ გათეთრებამდე. რომ გათეთრდება, შევრევთ 400 გრამ არაჟანს და 350 გრამ გამდნარ კარაქს. მე ეს ყველაფერი გადავიტანე მოზრდილ ჭურჭელში. რადგან ჩვენი ცომი საფურიანია, საფუარის სოკოები გამოყოფენ აირს, რომელმაც ესე საყვარლად გაგვიბერა ჩვენი ცელოფანი. ამ ამოსულ მასას დავამატებთ. მე შეურია ამოსული მასა და დავამატებ დარჩენილ 800-900 გრამ ქვილს. ისე რომ ცომი უნდა იყოს რბილი, მაგრამ ხელს არ უნდა ეკრებოდეს. შემდეგ გადავაფარებთ ცელოფანს და დავდგამ თბილ ადგილას. დავალოდებით 2-3 საათი, რომ კარგად ამოფხვდეს. ცომი უნდა იყოს რბილი, სასიამოვნო, მაგრამ არ უნდა ეკროდეს ხელს. ცომი კარგად ამოფხვდა, მე დავამატე 9 ყავის ჭიქა ზეთი. 9 კილოგრამ ქიშმის, შეურევთ 100 გრამ გარგარის ჩირს და ამოსვლით ქვილში რომ ერთმანეთს არ მიეწებოს და კარგად განაწილდეს. აქვე გვაქვს ჩვენ კონიაკში ჩამბალი სუნელები და ახლა ეს ყველაფერი უნდა შეურიოთ ცომს. ახლა ნელ-ნელა შევურავთ ქიშმიშს და გარგარის ჩირს. ქიშმიში კარგად შეურიეთ. ცომს გადავიტანთ საცხო ფორმაში, ისე ცრემწასმულ საცხო ფორმაში, ისე რომ შეავსოს ჭურჭლის მესამედი და დაველოდებით აფუოებას, სანამ არ ამოვა ჭურჭლის ნახევრამდე. სასურველია პასკა გამოცხოს დიდ ფორმაში, რადგან როდესაც ჩვენ დიდ ფორმაში ვაცხობთ, ცომი უფრო კარგად ინარჩუნებს გემოს და სისოლეს, რაც მისთვის აუცილებელია. შეიძლება თავიდან ისე მოგეჩვენოთ, რომ ქიშმიში ბევრია, მაგრამ საკმარისია.
სწორად უნდა მოუსწოროთ, რომ ცხობისას არ დასკდეს. ეხლა დაველოდოთ, სანამ ნახევრამდე არ ამოვა. თუმცა კარგად აფუდება, თავზე წავუსვამთ ათქმულ კვერცხის ქულს და შევდგამ თხომაში გამოსაცხობად 150 გრადუს ცელსიუსზე 50-60 წუთის მანძილზე. ჩემს პასკას დასჭირდა 1:10 წუთი გამოსაცხობად, სავარაუდოდ იმიტომ, რომ დიდია. ჩვენი მოცემული მასალით გამოვიდა 3 ამზომის და 1 პატარა პასკა. თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ გამოაცხოთ პატარა პასკები, დაახლოებით ამ ცომით გამოვა 15-17 ცალი. მიირთვით და მრავალ აღდგომას დაესწარეთ.